რა სიხშირით სჭირდება სერვისი ცენტრალურ გათბობას? როგორც ასეთი ქვაბის რეგულარული გაწმენდა, ეს საგარანტიო პირობებში, რაც კი წერია იქ ყველანათლივ, რომ აუცილებელი არის იმის გამო, რომ არ დაზიანდეს შიდა ნაწილები, რაც ქვაბში არის მექანიკური ხასიათის რა. გამორიცხვა ასევე კარგი არის ბატარეებისთვისაც. მოგეხსენებათ, ლითონი განიცდის კოროზიას, ძალიან წვრილ ნაფლეთებად შედის მოკლედ პომპაში და ყველა სხვა დანარჩენ ქვაბის სისტემაში. ამიტომ არ უნდა მოხდეს ისე, რომ ამ აქედან გამოწვეულმა კოროზიამ, მოხსნილმა კოროზიამ დაგვიზიანოს უფრო მნიშვნელოვანი დეტალი, რაც არის ქვაბში და დაგვიჯდეს იმაზე ძვირი, ვიდრე მისი გამორიცხვა არის. თუ დაუშვათ და მომხმარებელს არ უყენია წყლის შემსწველთან ფილტრი, თუ არა აქვს ფილტრი, უფრო მეტად შეიტანს ის ჩუჩხს და ვერ გაფილტრავს. ამიტომ აუცილებელი არის, რომ ორ წელიწადში ერთხელ, თუ დაუშვათ და სამ წელიწადს არ გადააშორებთ და გამორიცხავთ სისტემას მთლიანად, ეს იქნება იდეალური სიტუაცია ქვაბისთვის. სერვისები G. ყველა მომსახურება ერთ სივრცეში.